დაკარგი იყო ბარდნალა, ბარდნალელების ბორანი. ვარდებიანი ბარდნალი ბულბულთან ამბორალი, ჩემი ხორგო და მარანი, ჩემი ცეცხლი და ღადარი, სახლის წინაგრი გალარი, გაფითრებული ჭადარი. ჩემი კავი და სახნის, ჩემი თონე და ბეღელი და დედა დია სახლისი ჯანღონე გაუტეხელი, ჩემი პაწია ქოთანი, დუღილით ნაქოთ ქოთარი. რა კარგი იყო ბარდნალა, როგორი სათაყვანები, ვარდებიანი ბარდნარი და გუმარეში სყანები. თოხი პირგამოპირული, გაციებული ბინული. გახსოვს ტყეები ირიბა თხეზე დაკრული თარჯები, ვერ დაივიწყებ ვინც გიყვას შეყვარებული დარჩები. გახსოვს ცხენისწყლის ნაპირი, თევზაობა და აპრილი. გახსოვს მაჭრით რომ გავბრუნდით და ძლივს რომ ივაბიჯებდით, სახლში რომ ვეღარ დავბრუნდით მისგან დამთვრალი ბიჭები. გახსოვს ღვინიან შემოდეგს აივანზე რომ შემოვდეგ. ახსოს აფთარის ზამთარიან გასაფხული პირიქით. რა კარგი იყო ბარდნალა, ბარდნალელების ბორანი. ვარდებიანი ბარდნარი, ბულბულთან ამბო.